პროექტი შევისწავლოთ მსოფლიო ოზურგეთის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა დიდი ბრიტანეთის გაცნობი დაიწყეს. ღონისძიება შემეცნებით ხასიათს ატარებს და იგი დიდი ბრიტანეთის ისტორიის შესახებ გვიამბობს. Proyekti şovistalot, Sofriyon nomer meore sajaro skolis mosavlevma Didi Britanetidan daiçqes. Ghonisdzieba shemetsnebiti khasiatis iqo da Didi Britanetis kulturisa da istoriis shesakheb guiambobda. Meore sajaroleba sagamoze inglisurenovan simgherebtan etad tsnobili msakhiobebis parodiebits tsarmogvidgines. Sagamos meti khibli shezina bavshvebis mier pedagog Tamar Tskhomelidzestan etad chesrulebulma Beatlesis popularulma simghera. Რატომ უნდა პირველ რიგში თითოეული ჩვენგანი ვეთაყვანებით ჩვენს ქვეყანას, ქართულ ენას, ჩვენს ტრადიციებს, მაგრამ რა თქმა უნდა სასურველია თუ გვეცოდინება სხვა ქვეყნების კულტურისა და ისტორიის შესახებ. ერთადერთი მიზანი აი ეს მამოძრავება. ამიტომ ავირჩიე დიდი ბრიტანეთი. მე მგონი ჩემმა მოსწავლეებმა შესანიშნავად დაძლიეს ეს პრობლემა და ძალიან კარგად ძალიან ბევრი რამ ისწავლეს ამ დიდებული ქვეყნის შესახებ. ღონისძიებას ჰქონდა შემეცნებითი ხასიათი და მას ახთან ახლდა დამახასიათებელი შტრიხები, მუსიკა, მუსიკალური მხარე, რაც ამ ქვეყნისთვის არის დამახასიათებელი. მე ვფიქრობ, რომ ეს დღე დასამახსოვრებელი დარჩება ამ ბავშვების ცხოვრებაში და ვფიქრობ, რომ მათ ძალიან ძალიან ბევრი რამ შეიძინეს ეს ინფორმაციული სიმწირე შეივსო და უშოთ ამ დღევანდელი ღონისძიებით, რაც დღემდე მათ არ ჰქონდათ და ვფიქრობ, რომ მაყურებელმაც საკმარისად პროექტი შევისწავლოთ სოფლიო გრძელდება და მოსწავლები კიდევ ლამაზ ქვეყანაში გამოგზაურებენ.